საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ოსმალეთის, იგივე ოტომანთა იმპერია მე-16-17 საუკუნეებში. ეს არის ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა. თუმცა მოდით თავიდან თვალი გადავავლოთ თქვენთვის შედგენილ ისტორიის დროისხას და გავიხსენოთ, რომ მე-13 საუკუნეში საფუძველი ჩაეყარა ოსმალეთის სახელმწიფოს, მის ფუძემდებლად ითვლება ოსმან ბეი, რომლის სახელწოდებაც დაედო საფუძვლად ამ ახალ სახელმწიფოს. მე-14 საუკუნიდან ოსმალეთმა დაიწყო უკვე ექსპანსიური, იგივე დაპყრობითი პოლიტიკის წარმოება ბალკანეთისა თუ მცირე აზიის მიმართულებით და აი მე-15 საუკუნისათვის უკვე შესძლო ოსმალეთმა მთელი ბალკანეთის ნახევარკუნძულის და ასევე მცირე აზიის დაპყრობა. თქვენ უკვე იცით მურად პირველის, ბაიაზედ პირველ ილდიმირის, მეჰმედ მეორეს ბრწყინვალე დაპყრობითი ომები და ამ უკანასკნელთა ღირსეული მემკვიდრე აღმოჩნდა სელიმ პირველი, რომელიც მეფობდა 1512 წლებში და საკმაოდ ხანმოკლე მეფობის პერიოდში მან შესძლო და დაიპყრო. მოდით რუკას გავადევნოთ თვალი. სირია, პალესტინა, ლიბანი, ეგვიპტე, ალჟირი და მიმდებარე ტერიტორიები, ასევე მუსლიმანთა წმინდა ქალაქები მექა და მედინა. სელიმ პირველის შვილი, სულეიმან პირველი, ასევე წარმატებით აგრძელებდა მამამისის დაპყრობით ომებს. მან შესძლო დაეპყრო კუნძული როდოსი, მთლიანად უნგრეთი და ასევე ქალაქი ბრესტი. მოდით დაუბრუნდეთ ისევ სელიმ პირველს, რომელიც ცდილობდა თავის მიზნების განსახორციელებლად, კერძოდ სამხედრო დაპყრობითი მიზნების განსახორციელებლად ევროპაში მოკავშირის მოძიებას და აი ოსმალეთმა შეძლო საერთო ენის გამონახვა საფრანგეთთან და ოსმალეთსა და საფრანგეთს შორის დაიწყო მჭიდრო ეკონომიკური პოლიტიკური თანამშრომლობა, თუმცა ეს თანამშრომლობა პირველ რიგში მიმართული იყო ავსტრიისა და ესპანეთის წინააღმდეგ. ოსმალეთსა და საფრანგეთს შორის დაიდო მშვიდობის, მეგობრობისა და ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, რომელიც კაპიტულაციის სახელით არის ცნობილი, ვინაიდან ამ შეთანხმების მუხლები ცალკეულ თავებს შეიცავდა და თავს კი ლათინურად კაპიტულე ეწოდება და აქედან მომდინარეობს სწორედ ამ ხელშეკრულების მეორე სახელწოდება კაპიტულაცია. მოდით ისევ დაუბრუნდეთ სელიმ პირველის ბრძოლებს და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ უკვე მე-16 საუკუნის პირველ ნახევარში ოსმალეთის იმპერია კიდევ უფრო გაფართოებულია, მახლობელ აღმოსავლეთს, აფრიკის კონტინენტსაც მოიცავს, თუმცა ეს ძლევამოსილი ომები გარკვეულ ჩიხში შედის მე-16 საუკუნის 70-იან წლებში. კერძოდ აღნიშნულმა პრობლემამ თავი იჩინა 1571 წელს საბერძნეთის ერთ-ერთ ქალაქ ლეპანტოსთან მომხდარ ბრძოლაში, სადაც ოსმალეთი დამარცხდა ვენეციისა და ესპანეთის გაერთიანებულ საზღვაო ფლოტთან ბრძოლაში. ეს ბრძოლა კი შედეგად მოჰყვა ვენეციასა და ოსმალეთს შორის არსებულ დაპირისპირებას ინტერესთა კონფლიქტს კუნძულ კვიპროსთან დაკავშირებით. მიუხედავად ლეპანტოსთან ბრძოლაში მარცხისა, ოსმალეთმა მართალია შეიძლება ითქვას მოახერხა კვიპროსისა და არამხოლოდ კვიპროსის, არამედ აფრიკაში ტუნისის დაპყრობაც, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ მე-16 საუკუნის 70-იანი წლებიდან უკვე სერიოზული პრობლემა ექმნება ოსმალეთს, იგი ვეღარ ახერხებს თავის წარმატებულ ექსპანსიურ დაპყრობით პოლიტიკის გაგრძელებას, სამხედრო პოლიტიკის გაგრძელებას და აი უკვე ოსმალეთის ისტორიაში იწყება ეგრეთ წოდებული შეჩერების პერიოდი. შეჩერების პერიოდში კი იგულისხმება უკვე სტრატეგიაზე გადასვლა, რომელიც ითვალისწინებს დაპყრობილი ტერიტორიების შენარჩუნებას. ანუ ოსმალეთი უკვე წყვეტს დაპყრობით ომებს თავისი ტერიტორიული საზღვრების გაფართოებისკენ სწრაფვას და იგი ცდილობს, რაც მას აქვს ამ ეტაპზე დაპყრობილი, ის შეინარჩუნოს, მას გაუფრთხილდეს, არადა გასაფრთხილებელი და შესანარჩუნებელი მართლაც, რომ ძალიან ბევრი ქონდა ოსმალეთს. მე შეგახსენებთ, რომ ოსმალეთის იმპერია წარმოადგენდა მრავალ ეთნიკურ იმპერიას, აქ ერთმანეთში ირეოდა უამრავი რელიგიური, ეთნიკური, მენტალური, კულტურული, სამეურნეო ტრადიციების მქონე ქვეყნები, ერები. ეს ეთნიკური მრავალფეროვნება მეორეს მხრივ
რელიგიური სიჭრელე, როგორც უკვე აღნიშნეთ, და თანაც ოსმალეთი წარმოადგენდა სუნიტური მიმართულების ისლამურ სახელმწიფოს, და იგი განსაკუთრებულად აგრესიულად ებრძოდა არა მხოლოდ ისლამურ სხვადასხვა სექტანტურ მიმართულებებს, არამედ ცხადია ქრისტიანებს და არა მხოლოდ ქრისტიანებს. განსაკუთრებულ ეროვნულ და რელიგიურ დისკრიმინაციას განიცდიდნენ ბალკანელი სლავები, ქართველები, სომხები და საერთოდ მთელი ქრისტიანული სამყარო, რომელიც ოსმალეთს ჰქონდა დაპყრობილი. ხდებოდა დაკნინება, დამცრობა ჩვენ სარწმუნოების და ცდელობა ამ ქრისტიანული სამყაროს ისლამიზაციისა. აი ეს საკმაოდ დიდი საფუძველი იყო იმისი, რომ დაპყრობილ ქვეყნებს აქტიურად დაეწყო ბრძოლა ოსმალეთის იმპერიის წინააღმდეგ, რაც მნიშვნელოვნად ასუსტებდა ამ იმპერიას და მის პოლიტიკურ თუ სამხედრო ძლიერებას რიგ პრობლემებს უქმნიდა. გარდა ამისა, ოსმალეთის იმპერიაში არსებული გარკვეული ტერიტორიული ოლქების მართველები, ბეგები, უკვე აღარ ემორჩილებოდნენ სულთანს. ეს უკანასკნელი ცდილობენ მაქსიმალური დამოუკიდებლობა, იმუნიტეტი მოიპოვონ, უკვე მათ აღარ გამოჰყავთ თავიანთი ჯარები ოსმალეთის სულთანის მიერ წარმოებულ ბრძოლებისათვის, და ესეც გარკვეულ პრობლემებს უქმნის იმპერიის სამხედრო ძლიერებას. თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი იანიჩართა არმია, საუკეთესო არმია მთელს ევროპაში, პრაქტიკულად მე-15 საუკუნეში მსოფლიოს არცერთ სამხედრო ძალას არ შესწევდა უნარი, შედრებოდა მის ორგანიზებულობას, მის დისციპლინას, საბრძოლო ხელოვნებას თუ შეიარაღებას. მაგრამ უკვე მე-16 საუკუნისათვის იანიჩარების რიგებში იწყება არეულობა, უდისციპლინობა და პრაქტიკულად თავის ფუნქციას კარგავს იგი ოსმალთა იმპერიის ჯარშიც. ასე რომ ქვეყანაში დაწყებული გარკვეული პოლიტიკური თუ ეკონომიკური პრობლემები სერიოზულად აისახა ოსმალთა სამხედრო იმპერიულ ძლიერებაზეც. ისიც უნდა დავზინოთ, რომ ევროპის სახელმწიფოები უკვე ნელ-ნელა იწყებს წინსვლას, ავითარებენ თავიანთ სამხედრო ტექნიკას, ხოლო ოსმალეთი კი ვეღარ ახერხებს ამას და ამდენად სამხედრო რესურსების თვალსაზრისით, ტექნიკური საბრძოლო რესურსების თვალსაზრისითაც ოსმალეთი საგრძნობლად ჩამოუვარდებოდა უკვე ევროპის სახელმწიფოებს. ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ ოსმალეთი თავის იმპერიაში და საერთოდ ოსმალები, რომლებიც ეკონომიკურად და კულტურულად ჩამორჩებოდნენ დაპყრობილი ქვეყნების კულტურას და ეკონომიკას, უმცირესობას შეადგენდნენ და გარკვეულწილად ესეც უარყოფითად აისახებოდა მათი იმპერიის სიმყარეზე და ხანგრძლივობაზე. ამდენად, როგორც უკვე აღნიშნე, მე-16 საუკუნის 70-იანი წლებიდან ოსმალეთი გადადის შენარჩუნების პოლიტიკაზე, რომელიც ცნობილი არის შეჩერების პერიოდით ოსმალეთის ისტორიაში, ხოლო მე-17 საუკუნიდან, კერძოდ მე-17 საუკუნის 80-იანი წლებიდან ქვეყანაში იწყება ეგრეთ წოდებული უკანდახევის პერიოდი. ამ დროს უკვე პრაქტიკულად ოსმალეთი სერიოზულ რეგრესს განიცდის, მისი სამხედრო ძალები, და ამ უკანდახევის პერიოდი იწყება 1693 წლით, როდესაც ოსმალეთის სულთანი თავისი 100,000-იანი არმიით ავსტრიის იმპერიის დედაქალაქ ვენას ალყაში აქცევს. ვენას კი ამ დროისთვის სულ რაღაც 10,000 კაციანი გარნიზონი იცავდა, მათ შეძლეს მიუხედავად სიმცირისა 2 თვის განმავლობაში ქალაქის დაცვა, და ის იყო, რომ უკვე თავდაცვის რესურსები მთლიანად ილეოდა ქალაქში. გარდა ამისა, დაიწყო შიმშილი და უკვე ავსტრიის დედაქალაქი დაცემის პირას იყო, რომ ამავე წლის, ანუ 1683 წლის 12 სექტემბერს მნიშვნელოვანი გარდატეხა მოხდა, და ეს გარდატეხა შეიტანა პოლონეთის მეფემ იან სობესკმა, რომელიც თავისი ბრწყინვალედ აღჭურვილი და გაწვრთნილი 25,000-იანი არმიით მოულოდნელად თავს დაესხა ოსმალ მეალყეებს. სერიოზული დარტყმა მიაყენა იან სობესკმა, რომელთან ერთადაც იბრძოდნენ ასევე გერმანელი მეომრები, და აიძულეს ოსმალეთის სულთანი უკან დაეხია. სულთანმა
მდინარე დუნაისაკენ უკან დაიხია და აი პოლონეთის მეფე კვლავ გადადის შეტევაზე, კიდევ ერთ დარტყმას ახორციელებს ოსმალეთის ჯარზე კვლავ წარმატებით და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 1683 წლის სამხედრო კამპანია, რაც ვენის ალყაში მოქცევასა და ავსტრიის დედაქალაქის აღებას ისახავდა მიზნად, წარუმატებლად დაასრულა ოსმალეთმა. ერთი წლის შემდეგ 1864 წელს კი ავსტრიამ, პოლონეთმა, ვენამ შექმნა ანტიოსმალური კოალიცია, იგივე გაერთიანება, რომელსაც შემდეგ შეუერთდა რუსეთი. ხოლო 1697 წელს კი ოსმალეთი ავსტრიამ წარედ დაამარცხა უნგრეთთან გამართულ ბრძოლაში და აი ამას უკვე მოყვა მთელი რიგი ტალღა ოსმალეთის დამარცხებისა რუსეთთან ბრძოლაში, ევროპის ქვეყნებთან კოალიცია, ევროპის ქვეყნების კოალიციასთან ბრძოლებში და აი ამის შედეგად უკვე ოსმალეთს უხდება დათმობებზე წასვლა, მთელი რიგი ტერიტორიების დათმობა ავსტრიისათვის, პოლონეთისათვის და რაც თავარია რუსეთისათვისაც. კერძოდ მდინარე დნესტრის აღმოსავლეთ ტერიტორიები და ყირიმის ნახევარკუნძულიც ოსმალეთმა დაუთმო რუსეთს. მე-18 საუკუნეშიც პრაქტიკულად გრძელდება უკან დახევის პოლიტიკა, ვინაიდან ოსმალეთი სერიოზულ მარცხს განიცდის უკვე რუსეთის იმპერიასთან კავკასიაშიც და შეიძლება ითქვას, რომ მე-18 საუკუნეც საკმაოდ წარუმატებელი გამოდგა ოსმალეთის იმპერიის ამბიციებისათვის კვლავ შეენარჩუნებინა მსოფლიო ლიდერის, მსოფლიოში უძლიერესი იმპერიის სტატუსი. მოდით თვალი გადავავლოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას, გავიხსენოთ, რომ მე-16 საუკუნეში წარმატებით გრძელდება მურად პირველის, ბაიაზიდ პირველის და მეჰმედ მეორეს მიერ დაწყებული ექსპანსიური პოლიტიკა, კერძოდ სელიმ პირველ ველი იპყრობს სირიას, პალესტინას, ლიბიას, კიდევ შეგიძლიათ ერთხელ თვალი გადაავლოთ რუკას. ეგვიპტეც დაიპყრო სელიმ პირველმა, ალჟირიც, მიმდებარე ტერიტორიები, ასევე დაპყრობილ იქნა მუსლიმთა წმინდა ქალაქი მექა და მედინა, ხოლო სელიმ პირველის შემდეგ კი სულეიმან პირველიც მამის დაწყებულ საქმეს წარმატებით ართმევს თავს, უნგრეთს იპყრობს კუნძულ როდოს. ოსმალეთსა და საფრანგეთს შორის საკმაოდ კარგი მჭიდრო სამხედრო პოლიტიკური კავშირი იკვრება და ეს კავშირი მიმართული ავსტრიისა და ესპანეთის წინააღმდეგ და მათ ამ ორ სახელმწიფოს ერთმანეთთან გარკვეული ინტერესთა ერთობა გააჩნია და ეს ერთობა უკავშირდება ევროპაში ლიდერის პოზიციის მოპოვებას. მე-16 საუკუნის 70-იან წლებიდან ოსმალეთის იმპერიის საგარეო პოლიტიკაში უკვე იწყება შეჩერების პერიოდი. ეს ის პერიოდია, როდესაც ნელ-ნელა ოსმალეთს პრობლემები ექნება სამხედრო, პოლიტიკური, ეკონომიკური თვალსაზრისით და იძულებულია ოსმალეთის იმპერია უკვე აქტიური საგარეო კურსი შეცვალოს თავდაცვისა და დაპყრობილი ტერიტორიების შენარჩუნების პოლიტიკით. ლეპანტოს ბრძოლა არ დაგვავიწყდა, სადაც 1571 წელს ვენეციამ და ესპანეთმა ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს ოსმალეთზე, ხოლო მე-17 საუკუნის 80-იან წლებიდან კი უკვე ოსმალეთი უკანიხევს და უკან დახევის პოლიტიკა მდგომარეობს იმაში, რომ იგი თმობს თავის პოზიციებს ევროპის სახელმწიფოთა კოალიციის წინაშე და იგი მთელ რიგ ტერიტორიების უთმობს ევროპის სახელმწიფოებს და მათ შორის რუსეთსაც. მე-18 საუკუნეშიც გრძელდება შეჩერების პოლიტიკა ოსმალეთის იმპერიის ისტორიაში. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.